ვფიქრობ, რომ ის მიზანი, რაც კომპანიამ გახსნის დღიდან დაისახა, არის მიღწეული, რომ ჩვენი სამკაულები ყოფილიყო ყველა ასაკის ქალბატონებისთვის განკუთვნილი. თავიდან ჩნდება იდეა, შემდეგ ვიყენებ ბუნებრივ მარგალიტს, ძირითადად ძალიან მომწონს ბუნებრივ ქვებთან მუშაობა. მარგალიტის რამდენიმე ტონალობას ვიყენებ იმისთვის, რომ გამომივიდეს ძალიან სადა და დახვეწილი დიზაინი. ბრენდი აერთიანებს მაღალი ხარისხის ვერცხლის, ბუნებრივი მარგალიტის და ბიჟუტერიის პრემიუმ ხაზის კოლექციას. ბუნებრივი მარგალიტების კოლექციაში შეხვდებით როგორც ქარხნულ წარმოებას, ასევე ჩემს მიერ შექმნილ ნაკეთობებს. ერთი ნამუშევრის შექმნას ვანდომებ 10 წუთს, მთავარია წარმოსახვაში მქონდეს ის სამკაული, რასაც ვქმნი. ვცდილობთ, რომ ყველაზე განსხვავებული დიზაინები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. ამ კუთხით გვაქვს ძალიან დიდი მოთხოვნა როგორც ყელსაბამებზე, სამაჯურებზე, ასევე საყურეებზე. წლებთან ერთად იზრდება როგორც კონკურენცია, ასევე საბაზო ღირებულება, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ის ფასი, რომ ყველა ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ჩვენი პროდუქცია. კონკურენციის გაზრდა ჩვენთვის დამატებითი სტიმულია, რომ შევქმნათ განსხვავებული პროდუქცია და ვიმუშაოთ მუდამ სიახლეზე. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, კომპანია წლის ბოლომდე გეგმავს რამდენიმე ფილიალის დამატებას თბილისის მასშტაბით. გეგმავთ, რომ მასალა შევცვალოთ ისეთივე ძვირფასი ლითონით, როგორიც არის ვერცხლი და ოქრო. ასევე ისეთი დიზაინების შექმნას, რაც ხელს შეუწყობს მომხმარებლების მოზიდვას და ამ კუთხით უფრო მეტ განვითარებას.